ჩული შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დებატებით დავიწყოთ ამერიკის საელჩოს განცხადებაზე თქვენს მოსაზრებასაც მოვისმინოთ ოდნავ მოგვიარებით. მანამდე, დებატების დროს მოვისმინეთ ეს პოლიტიკური განცხადებები. აი ჩვენ წინა სტუმარი საუბრობდა ამის შესახებ. თქვენ ვისგან მოისმინეთ კონკრეტულად ეს განცხადებები? ოპოზიციის წარმომადგენლები ღიად საუბრობენ იმ შესახებ, რომ მათ არ სურთ ევროკავშირის წევრობის სტატუსთან დაკავშირებით საქართველოს დადებითი დასკვნა მიიღოს. აი ვის განცხადებაში დაგრჩათ ესეთი განცდა? ისიც რა არის, რომ ზოგადად ეს ოპოზიცია ახლა მთლად ესეთი გულუბრყვილოს არ არის, რომ პირდაპირ ეთერში პარლამენტის ტრიბუნიდან ესეთი განცხადება გააკეთოს, რომ მას არ სურს. Მაგრამ აქ ჩვენ როგორც ვთქვათ, უნდა წავიკითხოთ მთელი მათი საქმიანობის, ასე ვთქვათ, მიმდინარეობა როგორ მიმდინარეობს. Ანუ მათი მიერ გადადგმული ნაბიჯები ემსახურება თუ არა საქართველოს საუკეთესო ინტერესებს. Და არა მარტო განცხადება. Აი ნახეთ, შეხედეთ რაშია საქმე. Ჩვენ მაინც მიჩვეულები ვართ თუ რას იტყვიან, როგორ იტყვიან, მაგრამ არასდროს არ ვაფასებთ თუ რა ქმედებებს დგავენ ისინი. 2020 წლის არჩევნების შემდეგ რაც მოაწყვეს, ეს საქართველოს ევროინტეგრაციის ინტერესებში შედიოდა, როდესაც ხელისუფლების ხელში უკანონოდ ჩაგდების მიზნით ქვეყანას მოუწყეს ამხელა საბოტაჟი. ფაქტობრივად ყოველგვარი არგუმენტის და საბუთის გარეშე უტიფრად აცხადებდნენ, რომ არჩევნები არის გაყალბებული და ეს პარლამენტი არ უნდა შედგეს და ასე შემდეგ. Ეს შედიოდა ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე მიმავალი ქვეყნის ინტერესებში, როდესაც უარგუმენტოდ, უსამართლოდ იძახი ესეთ რამეს. Და მთელი შვიდი თვის განმავლობაში ქვეყანა ლამის კრიზისის პირას მიიყვანეს. Ეს მე რა თქმა უნდა იწვევს უკვე იმ დასავლეთშიც გარკვეულ აღქმებს. Ან როდესაც უაპელაციოდ იძახიან, რომ საქართველოს სასამართლო სისტემა, ეს არის კლანური სასამართლო სისტემა. Ანუ როდესაც არად დაგიდევენ იმას, რომ სასამართლო სისტემა რეალურად აბსოლუტურად სულ სხვა საკანონმდებლო და მოწყობის დონეზე გადავიდა. სასამართლო სისტემა, რომელსაც დღეს გააჩნია ყველა სამართლებრივი, ასე ვთქვათ, რო იტყვია იარაღი და ბაზა იმისთვის, რომ სრულად დამოუკიდებელი იყოს. ის აღარ არის დამოკიდებული აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. ეს კანონები, ეს კონსტიტუცია ამ ხელისუფლებამ მიიღო. აი ამ ქმედებებს რო ახორციელებ და რა თქმა უნდა პარლამენტის ტრიბუნიდან არ იტყვი პირდაპირ, რომ მე წინააღმდეგი ვარ. მაგრამ იგივე ამ დებატების დროს მუდმივად ისმის ხოლმე ის განცხადება, რომ რა თქმა უნდა ამ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ქვეყნის ევროინტეგრაციის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დამდგარიყო. მაგრამ არც ერთი კონკრეტული ნაბიჯი რო იტყვიან არ არის კონკრეტულად შეფასებული. Sinamdvileshi am khelisuflebam gaaketa is rom demokratiuli salome samadashvilma magalitad demokratiuli shetakhmelis ase vtkat bedi moiqvana ertet magalitad ase mikhail saakashvultan dakavshirebul sakitkhebit bolodros nikaguaramias dakavisaknan zogadat sakitkhebi romelis mati tkvit politikurat motivirebulia da ase aghikmeba evropeli parlamentarebis natsilshit ramat sheidzleba daazianos kveqnis saerto evropuli momavali დიახ, მოგახსენებთ აი შარლ მიშელის ხელშეკრულებაზე, ხო? შარლ მიშელის ხელშეკრულება, რომელიც უპრეცედენტო იყო ქართული პოლიტიკური ცხოვრებისათვის, ამ ხელშეკრულებაზე თანხმობა განაცხადა ქართულმა ოცნება, ხო? დიახ. ჩვენ პარლამენტში მათ გაუზიარეთ ხელისუფლების ნაწილი ამ ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, მიხედვით და მთელი რიგი სხვა საკითხები. ჩვენ ამას ხელი მოვაწერეთ. ნაციონალურმა მოძრაობამ ვის გამოც მოხდა ეს ყველაფერი, ხო? ის შვიდთვიანი ქვეყნის, ასე ვთქვათ, კრიზისის შეყვანის მცდელობა. ამას ხელი არ მოაწერა. Ანუ ეს არ არის, ხო, ქმედება არანაირ, ეგ არაფერს არ ნიშნავს. დავივიწყოთ, გავატაროთ. ის რომ მიხეილ სააკაშვილმა ქვეყანაში დესტრუქციის, არეულობის და რევოლუციის მოწყობის მიზნით უკანონოდ შემოიპარა ქვეყანაში, ეს არაფერი არ არის. Თურმე ეს არის დემოკრატიული პროცესი და ის რომ სასამართლო გადაწყვეტილებების გამო, რომელიც უკავშირდება მედიის დახურვას, მიტინგების დარბევას, დეპუტატის უმოწყალოდ ცემას, სახელმწიფო სახსრების გაფლანგვას პირადი ინტერესებისათვის, ეს თურმე არაფერი არ არის. ეს არ არის ქმედება, რომელიც საქართველოს დემოკრატიულ პერსპექტივას და ევროინტეგრაციულ პერსპექტივას აზიანებს. ის რომ შეიძლება შენ ტელევიზია
წაგლიჯო მოსტაცო მის მფლობელს და შემდეგ როდესაც სასამართლო გადაწყვეტილებით მათ შორის სტრასბურგის გადაწყვეტილებით უკვე დღის წეს რიგში დგებოდა რუსთავი ორის მის კანონიერ ბეპატრონესთან დაბრუნების საკითხი იქიდან 7 მილიონი ლარი წამოიღო და შენ ინტერესებისთვის გამოიყენო ესეც არაფერი დანაშაული არ არის აქედან გამომდინარე არის სწორედ რომ აი ეს ხმედებები რომელთან დაკავშირებითაც ხანსასამართლო პასუხი ძგებლობა დგება ან ის დაზიანებული საქართველოს დემოკრატიული პროცესი პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონი საარჩევნო კანონი მათი ხელისუფლების დროს 30-ზე მეტი ცვლილება კონსტიტუციაში რომელიც მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტის ძალაუფლების გამყარებას ეფუძნებოდა და დღეს ეს ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა. ბატონ ირაკლი, ეხლა როდესაც სასამართლო გადაწყვეტილებები გადავდოთ გვერდზე, რომელსაც მუდმივად ექნება ამ საკითხებთან დაკავშირებით პრეტენზია. ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ იმაზე, ის პროცესები, რომელიც თქვენ ეხლა ჩამოთვალეთ, რაზეც არის საქმის გამოძიება დასაწყები უნდა დაიწყოს, რაც არის გამოსაძებელი უნდა გამოიძიო, ვინც არის დამნაშავე, მე პასუხი უნდა აგოს. Უბრალოდ ყველაფერი ეს უნდა კეთდებოდეს ისე რომ დაუშვათ მაგალითად ევროპელ პარტნიორებში ამას არ კონდეს რაღაც კითხები და იმის განცდა რომ შეიძლება აქ კანონის უზენაობასთან დაკავშირებით იყოს პრობლემები. აი ამ მიმართულებით რა ხდება? აი მოგახსენებთ იცით რა არის რომ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ რომ განა კრიტიკა არის რამე პრობლემური. კრიტიკა შეიძლება დამსახურებულიც იყოს, ამას არავინ არ უარყოფს. Მაგრამ ყოველთვის ვამბობთ რომ მოდი იყოს საგნობრივი, ხო? Საგნობრივად ვილაპარაკოთ. Აი სასამართლოზეა საუბარი, ხო? Საგნობრივად ვისაუბროთ, როგორი კანონები გვაქვს დღეს, რაც არეგულირებს არა მარტო სასამართლოს, საერთოდ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსისა და ყველა ის კანონი, რომელთა ზოგადად სამართლის აღსრულება მიმდინარეობს ქვეყანაში. Გვაქვს თუ აქ რაიმე ისეთი ნაკლი ან გარღვევა, რაც გამოსასწორებელია. Აი მოდი თამაზე ვილაპარაკოთ კონკრეტიკაზე. ვილაპარაკოთ აგრეთვე კონკრეტულად სასამართლო გადაწყვეტილებები. Როგორი იყო სტატისტიკა, როგორი არის, ანუ რა გადაწყვეტილებებს იღებს საქართველოს სასამართლო? Არის პოლიტიკასთან ან მედიასთან დაკავშირებულ პირთან დაკავშირებული სასამართლო? გაგიჩნდათ შეკითხვა? Მოდი სამამ განცხადებას გააკეთებთ. Პოლიტიკურად ანგაჟირებულს ყველას ვეუნდებით ამას. Შინ თუ გარეთ მოყარესაც და დაინტერესებულ პირსაც. Შეისწავლეთ საქმე უფრო კონკრეტულად, უფრო მეტი ამოიკითხეთ საქმესთან დაკავშირებით და მერე გაკეთდეს ესეთი ტიპის განცხადება. Აი ბოლოს რომ ჩვენ დრო რო იწურება. ჩვენ ყველას კარგად გვესმის. ამერიკის საელჩოს განცხადება სწორედ ამ კონტექსტში ხეს ეს ევროკავშირს არ უკავშირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მართლმსაჯულებაზე და მოსამართლეებზე არის აქ საუბარი, რამდენიმე დღე ამ თემაზე მიმდინარეობდა დისკუსია, არის ეს ასე თუ არ არის მოსამართლე ჩხიკვაძესთან დაკავშირებით და აი ამერიკის საელჩომ გამოაქვეყნა ეს განცხადება, თქვენ ალბათ საქმის კურსში ხართ და თქვენთვის რა პასუხი მიიღეთ ამ განცხადებიდან გამომდინარე? Მე აქედან გამომდინარე უფრო მეტად ერთი რამ დავინახე. Yeah. რო ამერიკის საელჩომ სწორი განცხადება გააკეთა იმ კუთხით, რომ ყველა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პოზიციის მსხვერპლი არ უნდა გახდეს სასამართლო სისტემა. Და მათ ხაზე გაუსვეს, რომ ისინი დამოუკიდებელი სასამართლო შექმნისთვის წევენ თავის ძალისხმევას. Და მე ამ, ასე ვთქვათ, მათ ამ გზავნილს დავამატებდი ერთ რამეს, ჩემი მხრიდან გამომდინარე. დღეს ის საკანონმდებლო ბაზა არის კონსტიტუციით და ყველა კანონით, რითაც სასამართლოს მართლა მიეცა იმის შესაძლებლობა, რომ ის როგორც დამოუკიდებელი სასამართლო და სახელმწიფო ინსტიტუცია შედგეს, თავისი ტრადიცია გამოიმუშავოს, თავისი როიტყვიან ხელწერა შექმნას. ესეთი საშუალება ქართულ სასამართლო სისტემას არასდროს არ ჰქონია, არც საბჭოთა კავშირის პერიოდში ბუნებრივია და არც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. ყოველთვის იყო აღმასრულებელი ხელისუფლების ქვეშ, იმიტომ პრეზიდენტი ნიშნავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იუსტიციის მინისტრი იყო, ამავდროულად გენერალური პროკურორი. დღეს სისტემურად სხვა მიდგომა გვაქვს, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლება აღარ ნიშნავს არც პროკურორს, არც მოსამართლეებს. მოსამართლეები უვადოდ არიან გამწესებული. ესენი არიან საქართველოში როგორც მოქალაქეები და როგორც საჯარო პირები ყველაზე უფრო ხელშეუვალი და დაცული ადამიანები.
Amitom, ეს კულტურა ეხლა ყალიბდება და ბულინგი მოსამართლეებზე კარგ შედეგს არ მოუტანს ამ სისტემის საბოლოოდ ჩამოყალიბებას და ერთსაც დავამატებ, რომ მათ შორის 2012 წლის შემდეგ საერთაშორისო პარტნიორების, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების, ვინც დღეს ანგაჟირებულად არიან, აი ამიტომ არიან ანგაჟირებულად, პირდაპირი მოთხოვნა იყო მოსამართლეებზე დევნა, პერსონალური დევნა არ უნდა განხორციელდეს. Არ განთავისუფლოს ქართულმა ოცნებამ მოსამართლეები დაკავებული თანამდებობიდან. Პირიქით, თქვენ მიეცით ამ მოსამართლეებს პროფესიული დამოუკიდებლობისა და განვითარების საშუალება. Ყველა ეს საშუალება ქართულმა ოცნებამ ყველა კანონით, რომელიც მაღალ ევროპულ სტანდარტებთან არის შესაბამისობაში, მისცა. Აქედან გამომდინარე, ხელი შეუწყოთ ამის განვითარებას და არა ბულინგის გზით ამ განვითარების ხელის შეშლას. Ირაკლი ქადაგიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ასეთი იყო